ადამიანის გარდა, თავად ლიკა ქავჟარაძის. საკუთარ თავს თუ აღიქვამ და ლამაზად ლიკა ქავჟარაძე. არასდროს არ რჩება ლიკას დაბადების თვეთ და არა გარდაცვალების. შვილებთან. აღსანიშნავია, რომ მომავალი პიანისტის ლექსო თორაძის დიდ წარმატებაში უდიდესი წვლილი სწორედ ლიანა ასეთიანს მიუძღვის. ერთ-ერთ წერილში, რომელიც ლექსო თორაძემ მისწერა დედას, პიანისტი ასე წერდა: კინოთეატრში უფრო სწორად სცენაზე უნდა ახვიდე იქ და დარბაზი გიყურებს და მერე შენ ზიხარ და შენ თავს უყურებ, ეს არ ეს ძალიან მთრგუნავს, ძალიან ცუდად ხვდები და აქ ბუნჯეს. წამოსვლას უნდები 4 საათს. თუ მართლა არ ვიმუშავებ, თქვა 2 დღე, თქვა ეს მე ვგზნობ. მე ვთვლი, რომ თენგიზ მირზაშვილის ჯოშიას შემოქმედება ჯერ კიდევ მაშინ შესვლას თითებში იყო ამოწვერილი რაღაც არაჩვეულებრივი ენერგია და როგორც მამა პაველ ფლორენსკი იყო ასეთი, რომელსაც